გაჩუმდება მოცო ძაღლების ყეფა ძროხების მუ რა ჩემი ყვირილი ამდან ჯარისი ბიჭები ჩამოვიდნენ როგორ ახარ რა გიჭირს ცოცხალი ხარ თუ ბული არაბა ეგრევე მოვლე ახო არ მოკვდავ აქ ხალხი დაიხოცა რამდენი ბრძოლებია, რამდენ სისხლია დაღული ამ ადგილის გულით. ამ კლდის გულით, ამ სოფლის. საზღვრის გულით. მიყვარს მე ჩემი სოფელი და ეჭვიც არ მეპარებ, რომ ამის გულში თავსაც შევწირავ ნებისმიერ დროს. თუ იმე შემეცილება რა. ამის დიაჩი ჩაფლული. გამტკნარებული სახითა მოშანს ქისტების მიდამო სალისკლდეების დახვდა.